მოგესალმებით, ძვირფას მეგობრებო. ეთერშია ბატონი გიანი ნადარეშვილის საავტორო გადაცემა მომავლის ტექნოლოგიები. გადაცემას დღეს მე წარ უძღვები, რადგან ბატონი გია, როგორც ხედავთ, სტუმართა ერთად გახდა ჩვენი დღევანდელი სტუმარი. ჩვენი დღევანდელი სტუმარი კი საოცარი პირი უნდა გახდეთ, ბატონი თემო ნადარეშვილი, ივანე ჯავშის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორი. გვესწრებით თქვენ შესახებ, ბატონი. მოგესალმებით, დღეს არ ვიცოდი რო ექნება, ცოტა მომზადებელი ვარ. გარეგნულადაც არ გამოვიყურები კარგად, მაგრამ ჯობია ხოლმე. კი, კი. ხო, მე გახლავარ თემო ნადარეშვილი, პროფესორი უნივერსიტეტის ფიზიკოსი ვარ, თან ძალიან ისეთი რთული დარგი მაქვს, ატომური ფიზიკის სპეციალისტი ვარ, კვანტური მექანიკის კერძოდ და ბატონი გია გავიცანი დაახლოებით 5 წელი იქნება. და თან ძალიან საინტერესო იყო ჩვენი გაცნობა რა მხრივ, ესე იგი როგორ თქვა, შინაგანად, ესე იგი ჩემმა მეგობარმა შემთხვევით რაღაც ლაპარაკში წარმოიშვა, ნადარეშვილი არის ჩვენთანო, ესე იგი თანამშრომელიო და გამოთქვა სულიერ რომ შევხვდოდით ჩვენ ერთმანეთს და უნივერსიტეტის მეორე კორპუსის თეორიული ფიზიკის კათედრაზე შევხვდით და თავიდანვე რა მომეწონა ბატონ გიაში. ეხლა არიან, ნუ მე ვიცოდი რომ ცნობილი ჰომეოპათი იყო, კურნალობდა ამდენ ადამიანებს. ეხლა რა შეა საქმე, ცით, აი ბატონ გიას ახასიათებს შინაგანი პატიოსნება. კი. აი რა გეგმით, ცით, არიან ძალიან ბევრი ეს ეგრეთ წოდებული კურნალები ზოგი პატიოსნების ასეთ შემდეგ. რა გეგმით, ამას მას აინტერესებს თუ რატომ აღწევს წარმატებებს თვითონ. აი თავი დაყოფის მეთოდია, კი ძალიან საინტერესო. და ნუ ესე იგი იმ დონეზეა დაყოფა მისული, რომ იძულებული ხდებით, რომ ატომური ფიზიკაზე ვისაუბროთ. გასაგები. გესმით, ხო? და აინტერესებდა აი ეს წარმატებები, როგორ შეიძლება მე თვითონ ატომური ფიზიკის სპეციალისტი ვარ, აი ამ კუთხით როგორ შეგვიძლია რომ აგვეხსნა. ამის შემდეგ რამდენიმე შეხვედრა ქონა ჩვენ, ეს იყო ჩამოსული ბალტიისპირეთის და წარმოადგენ იქაც გამოვედი მე სიტყვით, თვითონ თავად ამოცანის დასმარი ურთულესი. კი ბატონო. იმდა ხ მაგალითად დებისმიერი წამალი როგორ მოქმედებს და უშოთ მოლეკულურ დონეზე, ამის გარკვევა არის ძალიან რთული. იმდა ხ ჩვენ ამას ფიზიკოსები ვიზახით, ეს არის მრავალი სხეულის პრობლემა. თუ მილიარდობით ატომი ღებულობს მონაწილეობას, ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ნაწილაკისთვის განტოლება დავწეროთ რაღაცა უქნათ. შედეგის გატოლება იცის ბატონოგი, შედეგის გატოლება. ხო, ხო. ხო და მოგეთ, მაგრამ შურვილი არის ძალიან კარგი. და ერთი რაღაცა მსიამოვნებს მე თვითონ, ნუ კვანტური მექანიკა თავის დროზე როცა წარმოიშვა 20 წლებია წინა საუკუნის, ნუ ჩვენ გვთვლიდეთ თეთრ ყვავებად. ესე რაღაცა ძალიან განყენებულ რაღაცად. მერე აღმოჩნდა რომ ამას უამრავი გამოყენება აქვს აი თანამედროვე აქვე მედიცინაშიც, ფიზიკაში თავისთავად და ასე ვთქვათ, აი ეს ახლა აფართოებს, ასე ვთქვათ, აი ჟარგონი რო ვიხმაროთ, გასაღების ბაზარი მატულობს ჩვენი. საჩელება გამოვიყენოთ ჩვენი თეორიული, ანუ ხვანდელი დღეა, ხვანდელი დღე რა თქმა უნდა. აი ახლა სულ ახალი ფაქტია, 2 წელი სულ გადადგინდა, ჩიტები როგორ მიფრინავენ, რა ორიენტაცია, მიფრინავენ, მოფრინავენ. აი ხა მე აბაშიდან აღარ ონტოფოდან ეს გიას მე და გიას ოფელია თითქმის ყო 20 წელი არ გამისტენია ჩავდივარ და ერთი მერცხალი ყავს დანიშნული ჩემს და დაცავებს ის მერცხალია ზუსტად რომელი მიდის მოდის როგორ აგნებს ეს პატარა ის არსება მეს ხო აღმოჩნდა რომ ნისკარტში მას აქვს სპინის მსგავსი რაღაცა სპინი ეს არის სუფთა ჩვენი ცნება რომითაც აიხსნება მაგალითად მენდელეევის რა ქვია ტაბულა. თვითონ მენდელეევს არ იცოდა. ესე იგი ჩვენ ფიზიკოსები გაცილებით ღრმად ვიცით მენდელეევის ქიმია ვიდრე თვითონ ქიმიკოსი. და ვიდრე ბიოლოგია მეცნიერ ბიოლოგია. რა თქმა უნდა, იმიტომ იქ აი სიღრმისეულად არის. ეს უნდა ბატონ გია ზუსტად. და ეს არის ამის დასაფასებელი ადამიანი. ხო და თაგი და რა თქმა როგორც ბატონმა გია მახსნა რამდენიმე ჩვენ ტელემაღრულის წინაშე ამ კვანტურ ფიზიკას, კვანტურ მექანიკას არც მე ერთაკლები თითოეული ადამიანი მიხავს ღმერთის აღიარებამდე. ნუ ეხლა ეინშტეინი მიიყვანა ნამდვილად ვიცი. კი. ხო, არი იმდენად რთულია, იმდენად ლამაზია, იმდენად მოწესრიგებულია, რომ აი რაღაცა შეიძლებაუნებურად მიიღო. ხო. უღონ ნუ ჩვენ ჩვენი ხედავ გვაქვს მაინც სხვანაირი ხედავ გვაქვს. სიმბლეში რელიგიის და ჩვენ შორის არაფერი წინამდებობა არ არის. ახლა სამგონი საძოზო სუსავო ხო ხო აი ხა ერთი გამახსენდა მე გია დოარს ძალიან ახლო ვიცნობ ხო და
მისი მოხსენებები რომ არის, რამდენიმე მამა ესწრება ხოლმე და სულ მე ეს არის, რა ქვია, დაკადაკა, მაგრამ კაი გაგებით არის. ხო, მაგრამ გიადვალი ამბობთ უფრო პოლიტიკით არის დაკავებული. ხო, რატომ გასწორებით გადავიდა და ჩვენ პოლიტიკას არ ვეხებ. არა, არა. ამ გადაცემართო ისე როგორ არის. არა, მეც არ მიყვარს მაინც. ეხლა რა უნდა ეკითხოთ, რახან დღეს ჩვენი სტუმარი ბრანდება და ჩვენ მე ხვალემ გადაცემა კიდე ხამს მოყარე, მაგალითად იქაც იქნება ჩვენი სტუმარი, ჩვენც ბატონო გეტინას არ გვაძიებთ, დაგვითხარ ჩვენ მეგობრებმა ჩვენ დროამისთვის და იქაც ვისაუბრეთ ამ შეხება, მაგრამ დღეს მინდა ეკითხოთ ასეთი რამ. Da, tu când galaparec ai trecut metz, vedeți ce? Ah, da, da, da. Nimic de rău. Nișuiați-vă, ce niște numere. Tu dacă tăpți pe tros, să-ți tot coala gata să mai fii. Ana, ramdeni mega să mai fii. Deci, cine care e rugor mușer. Așa e, tine am unul care e tot tăcut metz. Da. Mă, așa, când tine ბატონი გიეს აღიარება მოვიდა იქიდან, საიდან სარველო თურქეთიდან მოვიდა ბატონი გიეს აღიარება ვიდრე ჩვენი სახელმწიფო. არა, ეს აღიარება მოიტანა წერონის ექსპერიმენტმა. ჩვენ მოგეხსენება ჩვენ ნომრებს ზანდებით, რომ ჩვენ უკვე ორი წელიწადია წერონაში ბატონ ჯუბერ პატიაშვილის მამულში ვატარებთ ექსპერიმენტს. და ეს ექსპერიმენტი შეეხება იმ კულტურებს, რომელიც ადამიანის ცხოვრება რომის გარშე წარმოუდგენელი. აქ საუბარია ხორბალზე, საუბარია სიმინძზე, კარტოფილზე და ბერცხა კულტურაზე და ჩვენ არ კარტოფილი მომა ჯერ არ ჩაგვიდარებია, მაგრამ მომვალ შეგერებს სამ სტატარებს. ხო, ვატარებთ. ხო, ვატარებთ. ეკოდაგზე თან წერილს. მეგობრები, იქ ადგილზე საცხოვრებელი. წერომაში მივიღოთ გასაოცარ შედეგები და სწორედ წერონის შედეგებმა განაპირობა ის, რომ თურქეთის სოფლის მეურნეობის აკადემიამ და განსაკუთრებით ამინ დარბა როგორც არის ნიადაგწოდნეობა და ხორბლისონ თვითონ ხორბალი. აი ამ ორ ასე ვთქვა დარგში მიღწეული წარმატებისაც იგი გახდა ამ აკადემიის წევრი. და ეს ყველაფერი მოიტანა წერონის ექსპერიმენტმა. წერონის ექსპერიმენტი განსაოცარ შედეგს გვიჩვენა ჩვენ და წინა ხუთშაბათ ჩვენ დადავიღეთ და მომავალ გადაცემაში ალბათ ვაჩვენებთ ჩატარებულმა ცდებმა ბოლნისში გავაშელების ყანაშესროვთან, სადაც ერთ ჰექტარ მეტის ნაკვეთზე არ ჩარიც ცენტრ 10 მეტ 10 ტონაზე მეტ მოსავალს ვუძებდი. სიმიძე მოსავალი ხედავდი. ანაც ჩვეულებრივი რამდენია? ჩვეულებრივად 7 8 ტონა ეს თითლება რაღაც რეკორდად, მაგრამ აქ 10 ტონა და ანაც თოხი ჯარია. ჩვენ ახლა აბაშელი გასვლინდა თოხი რას ისნობს ისე და არა მე ახლა დავდული, მაგრამ ვიცი მინა თოხი ჯარია. მაგრამ მიღებული სარეველას ასუშები. სარეველას სპეციალური არა გიხრახტებ. ხო, ჩვენი მცენარე იმდენად სწრაფად იწყებს განვითარებას. არა, სარეველა ვერ არის და. ხო, ვერ არის. აა, და საჭმის ვეღარ არის. სარეველა არ დამენახა, საერთოდ იმყარაში. აა, იმიტომ რომ ერთი მზე არ ყოფნის, მზე არ ვარდება მაღაზიაში. ეხლა შეიძლება კვებას არ თმას თვითონ მცენარე. და სარეველას აღარ აქვს საშუალება ზრდის. ეს მეთოდი. დიახ, ძლიერი რითი, იცით ეს რამდენიმე წელიწადი ერთდაიგივე ტერიტორიაზე. ხო, რო ეს მეთოდი გამოიყენა. საერთოდ საერთოდ სადაც არის ის. აა, იმიტომ რომ მონაკოს ნახავს უკ არაზეა. თან ამ ტერიტორიაზე ყოველ წელიწადს არ უკეთესო უკეთეს მოსასმენება შეიძლება. აუცილებლად. ეხა ეს თემები ძალიან ახლობელია ჩემთვის. დედაჩემი იყო დოცენტი სასოფლო აგრონომია იყო დედაჩემი. ეხა მე მეღვინეობის კათედრაზე იყო და ერთი მახსოვს იყო მანჯავიძე. ეხა მე წელი გავიდა მცხეთის მეურნეობაში იყო და რაღაცა მეთოდი მოიგონა ყურძნის მოსავლიანობის გაზრდის. ოღონდ ასეთი რაღაცები არ ქონა თქვი როგორ აი ესე იმაშებოდა რომ რო ამოვიდა და მე ესე მიწაში რკავდა მე ესე ამოდიოდა ერთი ძირზე მაგრამ შაქრიანობა კლებულობდა და ებზოდენ და თელი ამბავი იყო მახსოვს აი ბატონია საქახლა პრეპარატი როდესაც ჩვენც დაწყვა მცირდება შეწყვეტს დაწყმას ამცირებს ვაზზე ბატონი იქნება მოგვითხრათო ესე კვანტურ ფიზიკასთან ხო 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 ესე გეოფიზიკა ეს ძალიან ღრმატრო გადახედოთ კვანტურ ფიზიკაში განვიცდით რომ ნებისმიერი ზოგადად ატომი უჯრედი ინფორმაციას ფლობს მთელი სამყაროს. ხო და აი ეს მეთოდი გვაძლევს საშუალებას რომ ატომის დონეზე მივცეთ ინფორმაცია რომ იქნება რაღაც გარკვეული პრობლემა დარტყმის ფონზე, то есть დარტყმას მიიღებ. თვითონ ორგანიზმს, თვითონ ორგანიზმს, ну თვითონ ატომს აქვს რაღაც გარკვეული დამცავი მექანიზმები, რომ გამომიმუშავოთ და ჩვენ წინას არ გავაფრთხილეთ. და კიდე გამომდინარე თქვა თუ იდან და ადრე კილოს დარტყმას ზოგადად აიტანსობს. აჰა, სერტყვის დასაზრდელი. და ეს ის მზად არის უკვე.
ესე იგი, რა ქვია, სეთკები და რაღაცები აღარ გინდა. იცით რა, ახლა გაჩნია ისე, ნუ სეთკას და სეთთან ახლა ეს ისეთი ნახე ამისინაც, მე გვი ნახევარ კილოგრამი იყო თითოცალი. მაგრამ ასე ახლა, მაგრამ რა იტა. ესე ორჯერ იძება ის წინამდებმა. და ეს ინფორმაცია, იცით როგორც ნებისმიერ სცენარის აქვს დამცავი მექანიზმები. აჰა. ენზიმები ქვია. იმუნიტეტი ეძება. იმუნიტეტი ეძება. Maram ჩვენ წინასწარ ვაფრთხილებთ რაზე უნდა კონდეს იმუნიტეტი. Ai ფაროსანაზე რო ამდენი ლაპარაკობთ. ხო. მე გადაღებული ვარ, ალბათ ერთი გადაცემა ამაზეც გავაკეთებ, კიდევ ფაროსანა. ხო, მაგრამ საშინელი კადრები ხო როგორ ხდება ფაროსანა ბატონგეთა და როგორ ხდება? ხო, როგორ კლავს ფაროსანას? აა. ხო, და შეიძლება ფაროსანას კრიტიკ ხდება. კი არ არის ღირსი რო იცოცხლოს ამ ფაროსანა, მაგრამ მაინც პირდაპირ მასშემი შეხურება თქო. ძალიან ხშირად მითქვია. რა თქმა უნდა ის არის ხო. ჯამაი ხო სულოს მიყვარს ლამაზი რა ის არის კლერი ბუნებაში კილერიგან კილერიო მაგისგან დამზადებული წამალი კლავს იმ პარაზიტებს ახლა როგორ არის ლაპარაკოთ როგორ ამზადებს სამწამარს თუ არა ჯამაი როგორ საწობი გველი შხამი ხო მომაკვდინებელია მაგრამ როგორ ისე მოგდა აი კვანტური ფიზიკას ეს მაგის მე ძალიან შეამუნებს ხშირად ახსენე აი კვანტური ფიზიკის საშუალებები თუ ეს ჩემი სპეციალობა კვანტური რამდენი რაღაცა უბრალო მაგალითს გეტყვი კვანტური ფიზიკის საშუალო განადგურებული შეცნა განადგურებული ვენახი ბატონ მაგიამ რამდენიმე ხანში ფეხზე დააყენა და დარეკეთა თქვენს რომ ის ჭიგუებდეს ის თვითონ არა მე ვთქვი ჭიგუებ თქვენ რა დააყენა ეს ვენახი მოკმენდებს იმდანაც გაზარმაცებული ხალხი რომ ის იმის ის აღარ უნდა ხელში დაგავება რა ქვია ისა ეხა რაღაცია საქმე უბრალოდ ეხა ცოტა გლობალურად რო შეიძლება აი ხა თქვენსაც იძახი ვენახი ეს ყველაფერი ეს არის მაკროსამყარო დიდი კი ბატონ კვანტური მექანიკა არის პატარა მიკრო ხო დაკავშირებული ხო აი ესე იგი რამხელა ისა რა ქვია დასავალი გარეთ გამოდის მაკროში კი ბატონ ხედა ხო იმედ არ დამიმთავრებია ესე იგი რომ მიფრინავენ ეს ფრინველები ცხვირში აქ თვითონ ბუნების მიერ ჩამონტაჟებული სპინები და ის და ჩtildeულ პოლუს უყურებს და ის აძლევს ორიენტაციას კომპასია აჰა წები ჩატრეს ახლა მაგნიტურ ველში მოათავს ეს და ვეღარ გაფრინდნენ ორიენტაცია დაკარგეს ხო აი კვანტურობა სად გამოშხდა და ეს სუბთა კვანტური ეფექტია ესე აი ნელ-ნელა ყველგან შემოდის ეს რა რომელიც ზედკაც პრაქტიკულად ახორციელებს ხო ოღონდ ამას უნდა გაგება რა ხდება და მე უთხარი ურთულესი რაღაც ამას უნდა ინსტიტუტი წები ჭირდება წები ჭირდება ძალიან დიდი და აი მე თანხებთ ისე თანხებთ მაგრამ ეს ინსტიტუტი ამას თავში აქვს და ამას ხო დაнахვა უნდა ამაში ეს ბატონიგია რაღაც ფენომენია რა თქმა უნდა ეხლა აი ვიქნება გვესაუბროთ ბატონიგია თქვენ აი წამლებში სად ხდება ამის გამოყენება წამლებში მას თქვენ ამზადებთ და მე ვიცი რომ ჩემი ერთი ახლობელი აი სისხლის კიბოს ლეიკემიიდან სამი მიღების მერე განიკურნა ექიმმა თქვა ასეთი რამ რა ხნა მან როგორ მოხერხა ისეთ პრაქტიკა ხო მე 40 წელიწად მუშაობდა როგორც აი ბატონ თემურსთან კონტაქტად მაქვს და რაღაცა გარკვეული ინფორმაციას რაც მე მაინტერესებს ჭირდება მივდივარ და უსმენ ეს ალბათ სხვებსაც ხდები და თუ ჩვენ შეგვიძლია ზოგადად მცენარისმისეთ ინფორმაცია ადამიანსაც ხო შეიძლება რომ ისეთ ინფორმაცია რა არის თვითონ უჯრედი ავანტოლოგი ეს ხო ჩვენშია და აქედან გამომდინარე ეს უჯრედი სულ არის რაღაცა გარკვეული რაოდენობით მაგრამ რაღაცა მიზეზს გამოიწვის მე გამრავლებას და ჩვენ ალბათ აი ადამიანი დავადა თქვა კიბოთი. მაგრამ იმ უჯრედს რაღაცა ხო პატრონობს სანამ დაიწყო ეს გამრავლება. რაღაცა მექანიზმი იყო. აი ამ ინფორმაციას ვაძლევთ ჩვენ ისე. ისეთ აი ეს არის ისეთი რაღაცა საიდუმლო ვიღებთ უჯრედს გამომდინარე. საიდუმლო როგორ არის? რაღაცა მაგისგან ვაკეთებ წამალს. ხო მაგრამ ეს დამზადებული სამარი მოხდება მარტო აი ამ პიროვნებას, ვინც ეს მაგისი უჯრედი. აა ინდივიდუალურია. ხო, აი სხვა შეიძლება პატარა შეღავათ იმისის, მაგრამ ამას შანსი აქვს რომ გადარჩეს და მე დიდი რაღაც ოხალული ვარ, რომ ეს მეთოდი დავამხეცეთ, ეხლაც დღესაც ვაკეთებ. მართლა დავამხეცეთ, კი ამ სიტუსრული მშველი. ეხლაც ვაკეთებ და დღევანდელ ვაკეთებ წამალს, ისე ამ უჯრედიდან და ნუ ბავშვები გყავს, ცოცხალი რთული ესე თქვა სიმსივნებით თავის მასალა და ცოცხლები არიან და ნუ იქ თურქეთში მიდიან თუ ამერიკაში მიდიან ისინი ეგ თუ 18 წელს გადიხართო და რა ვქნათ ეს მე თუ გარი გომიოპათია კვანტური მექანიკის თეორიით გამოყენებული ეს ერთი და იგივეა მაგრამ
Magazul gagiba unda. Este gîți, chiar dacă este imas sâmbătă, pentru cărcați gagiba, rupșe să vă amintiți, apina se urăzge bici, cum trebuie. Și gîți, de ce ram? Turcii da, germanii da, americani care gai se scăl cu piri, tiki ne cămuine să cătulos. Esas procente e. Es, am as slăi bici să de voi, ce ți-l vă nașterze, ce ți-ți. Și se va bătu un temă de sudan, zgâlți. Și bătu rătcoam, dar mi-ți nerebi. Dacă mai vede, magazdam, chestie bătu de voi. Dar când văd ceva romeli cazuri, vă opru, ședeghia ne era și într-o așa igra, unde gau, că mi-a dat gomi o pată, ești un Ivan Indonev, no, Plankis, Mudmize, da, Balie. Ivatar, Ivatar. Da, Plankis, Mudmize, cu camera pe care arătați, este ambubin, dar am văzut să o operi cât caz. Hoi, se e clar, asta ți bat un ghi ambubs. E sarisa, e rusem, metadam probia și băc. Ce ne ca zusti formula robiți odet? Mașină ar ikne bo da se să nu gura tot ca umartavi. Așa gebi. Tot ca era ce s-a dat eu am răsai amanes es muhta es ar muhta es muhta. Ea mi-ro gantoleba mukce. Zustat getu esken. Kho, mar ai gantolebis da cel artul. Kho, da mi kho. Da ba institut. Kho, ab. Șesol. Ab tkmo. Am ganzomere. Kho. Ea chiar axteba icit. Ese zalen sa interesu sakitkhia. Ari problemebi, romelta matematikuri formulas verce. Ai macar că am xenda șarovai momni ai sau sperului, la cui am elu. Elu, elu. Ca e capice să alu, dar mas Nobelis laureati, e clas gaugebaria. Și șemo, ai morubluli, am idei, șemo, șemo gordeba, heli ar nu la cuturi, apet credeba. Mere titon gau. Rari, la fizica, ar fi stare, ca într-o lebrogul de abzeru. Fizica ar mesi. Așa că bine. Ari oamre, mă limit, aha, mant și leba, pindapir vedmi uheno gantoleba ra tamia itsit ra chuem albat bolonde versio bolonde rumide tam indam treba sa eto tsvo ara kho magram ara sa nabis so ga uketo za nabichi ki ratko da esi tsu da sheikna tkani ara tautsile me mgoni ki autsis im tamas erti amas kimiko ekhla rogor fizikosi tu ubralo lekhurel tes rogor ga ukho ga ukhnat im khals rometa tu distavebiak da araperi aresmet anu misats shedegebit yekutis ori shedegebit kho shedegebi ari magram ა შედეგებსაც შედეგები დაინახეს თურქეთში ისრაელში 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 ლაურეატი ბიოფიზიკოსი ელისა ხაში მაგიდაზე გაუძმინდა წალი რომელსაც ვაღენ ისრაელში და კაცმა წერილი დამეწერა და იქ წერია პირდაპირ რომ ამ კაცს გადავით რასაც ძალიან საინტერესო რასაც აკეთებს ხო ეს ყოველთვის ეს იყო სანამ ნიკოლა ფიროსმანი ლუში არ გამოფინეს აქ არ ქონა ღერება ახლა მაგას ჩვენ ვერ დავენოდებთ, იმიტომ რომ დრო არ მოკამთ. ეს კი და თავისთავად. აქ უნდა მიმართოთ ეთქვა ვიღაცას ახლა ეს უკვე მეცნიერებმა და მეცნიერების საქმეა, ხელისუფლება რომელიც მეცნიერებს არ უგდებს ყურს და სახელმწიფო რომელიც მეცნიერებას არ გამოყავს, წინა არ გამოიყენებს წინაპლანზე, დასულიებს სახელმწიფო და ხელისუფლების საქმე და როგორ გავაკეთოთ, ჩვენ ვიყავთ, ჩვენი სახელმწიფო ვიყავთ, ჩვენი ხელისუფლება და როგორ აუხსნათ ამ ხალხს რომ გააკეთონ ის რასაც აქ ჩვენ ახსოვთ. Ai crezut aceste tipuri de gândire mai bine? Ertei tine abidia, albat să bejudi tisit gazeti răgat să unda, an bejudi tisit argat că nu mai. Chiar văc tigi ne bine, mersați cei cei. Așa la găbi de tot. Cui tu dăde boi, cui tei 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 dau tei. Cam cei cum iti cerai dăde boi, cui tei. Da, anu mesele uleni isteram, ai janico si tine varo camuham da, iti cu istaca da. Atas academicul s-a jucat, aseti ubrali venit, tu au putut să-l samas cu el. E, cu el zice că nu neba. Ho, ai am asam. Oh. Kaci, am avut, dacă da, este ile paragara, urmul da, te academie, rog, nu-mi gata, am toribuli, da, mopat, putgarbi, schoreba, scro, kegone, vor verte, putgarbi, atât de rumeni, samas ne-a tot. Zic, șigni danic. Ho, șigni danic, tot sau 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 Ivari urtulesi ragat. Ki da ai. Nu shen das gasageba. Amito chven gvak sakmese urtules adamianebtan ves saukhta samenairat. Isilo turkhema gaigeda. Ai kha me bolishi me konferentsiaze ro viqavs pribaltikelebri oqo chamusuli. Kalbatoni gamobzanda politekhnikul universitetis profesori oqo chventan ario jgupio, ai tseromashi ro tsebi tsardeba da ragatsa daskona unda daedot, kho? Zakmese bavi ik ikak agzileben. Agzileben? Ro chedareba moqtes zogadat. Mai înseamnă ertița, arăstare, ce de vreau de nimeni rău. Ce românești, da, gom din aria, că ce nu poate vreau. Acădă nu vă rămâne să zic, mire buli, masala. Nu pietre. Da, interesne, titon, da, titon, acă te vinți stăvze, ca Pribaltica și, igive, scenarieze, igive, horvaze. Tu e gata, ne-i tot. Igive, mesi, zic, o, vii, ce-a spus, vii, ce-a spus, vii, ce-a spus, vii, ce-a spus,
Da, დღესაც გრძელდება ეს ექსპერიმენტი. Რომ მოხდეს მე, ну, ესე ვთქვათ, მეცნიერული შედარება და პროცენტულად რო ვთქვათ, ან სუსტი ადგილები, ან თქვა დადებითი ადგილები ამ მეთოდს რა აქვს. Ეგ არის მეცნიერება. Და მე დაიწერება უკვე ის რაღაც რეზოლუცია, სადაც ითქმება, რომ აი 30% ამას აჯობა და 1% თქვათ რაღაცა. გასაგები და შეასრულო. ხო, ხო. Ара, თქვენც ახლა მეცნიერ მართლესეთ რამე ხანშეგეშილება, მე თქვენ თუ გაუნჯობესე. Ხო, აბა ესე ერთ შესაძლებელზე ვსაუბრობ ჩვენ. Მოუნდა. იმის რესტორანის ექსპერტი ესეც რამეა, რომელიც ფეხს იძამს და აი აიღა ფეხი რესტორანის ექსპერტი და დაფთა ბოლნიში რომ ჩაგდი ის მეტი არაფერი არ იყოს. ხო, მიმხელა რაოდენობის სიმინდის მიღება, ხო? Da, mă învățeți, să mi-aș fi de un chi, met, dar me, am să mă mai aveți alătă arundat cam arun, me vreau mă dar să nu mai dragă să garcu etap, să mi-aș fi subahal. Ciș, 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 Dar asta e tot ne. Im simici, vă aduce im informații, să vă spun, prea vas zimas. Mă rog, am vrut să vă spun informații. Da, să vă treba. Quantori fizikis ausamerit magazveras. Rasatspisi ika ratko, ai rogom siamnebs, es ki chveni eseti fantastikuri sfero, ese realuri kas praktikashi gaatara, kho. Shu magazot chnebob chven. Ekha lazerebi eses u chvenia, quantori fizikit ikhte, mara ai ese ro pida pidi mokmedobs adamianis gankomna, mosavlis momateba, ravits, nu ai tken megobas voutkhari dges. Kho. Ro metki патенти авере мере ро арт кван аравин рисквия цереберти 7-8 წლის უკან შავიზვის აღდგენას და თეორიულად მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო პრაქტიკა დაჭირდება მაგას ნუ ისე ო ისევ კი თანხები და რაღაცა გარკვეული თანაშრომლები დაჭირდება რა თქმა უნდა მთელი ინსტიტუტები ერთი სამაგეროს შავიზვას შავიზვას სამაგეროს ეს აღდგენა რა ის ცენარეულისა მაგ 200 მეტრის ქვემოთ კარია ის გოგირდია ის რო აღდგეს კი ის ამოდის ზემო ხო ის ამოდის ზემო კი და მე ის უკან და აა ამ ხელა ჟვაში მე რა ეს ხო კვანტური მექანიკა ჩემ ვით ვითი დააბრუნებთ მან იმავე პროდუქტით რაც ამოდის ზემო. რიცაც გაუშვა კალიები ერთ-ერთ მეზობელ სახელმწიფოში ერთ-ერთი რაიონიდან აღარ იწყებს სახელმწიფოს. კალიები რომ გადაჭამს ეს მუნიციპალიტეტი, ჩავიდა ბატონიგია და რომელ ხარს რომელ მხარეს გაუშავდა. იქაურმა გამგებლობა უთხრა გაუშვი აქეთო არ არის. ცენტრი დადგა და აი ეს ფეხი და წავიდნენ კალიები შეფათას. დავასკით ისე, ნუ ეს წყალი, რომელსაც უკვე ინფორმაცია ჰქონდა და აი ამ ინფორმაციის კალიებს უკვე შიში ჰქონდა. იმიტომ რომ ან გულის არის ინფარქტით მოკდებოდა ან თქვა სხვა რაღაცა დაავადები და როიზნეს რო არის საშიშია და დაიცეს იქიდან წასვლა და მე მიმართულება იქი წასვლა ხო ასეთი რა ესენი თქვენ შეგვიდა მის მართულებს ნუ დავას კვანტური ფიზიკა მართავს მაგრამ ბატონგია არის პრაქტიკულად აი ხლა გასაგებია მაგრამ ხა ბატონგია საინტერესო უფრო ღრმაა და რა ხდება იმ ატომურ დონეზე ხო ამაში ეს არის ჭეშმარიტო ესე მე თუ ერთი ნაბიჯით კიდე უფრო გრამატიკ ჩავედი და რაღაცა ჩემთვის გაიხსნა მე უფრო სხვა საინტერესო წამალსაც გავაკეთე ეგ არის თუ შეიძლება საქმე თქმი არაფერი ისეთი ფანტასტიკური არ არის როგორც რეალობა კი ბატონო გაშენა თუ შეიძლება ისეთი რაღაცა ნახო რეალობაში შე ვერც კი გაიფიქრებდი იმას მე მის მე უფრო ვიწმენე ბატონიგია თორსა ბატონი ჯუმბერი დაგვიდგა გვერდი წაიჭი რომელიც დაიწერა ბატონ ჯუმბერ პატიაშვილი ხოდე აა რომ წიგ რომელიც დაწერა ჩემი სტუდენტი იყო ძალიან კაი პიროვნება ხო როგორ არის ხო კარგად კარგად სულ ჩვენ და მისი ექსპერიმენტია ყველაფერი ის ხმძღვანებს ამ ექსპერიმენტს მან დაგვითო თავისი მიწისაკუთრე წეროვანში და რა ვიცი მოკლედ რაც საჭიროა ყველაფერი დაფართობზე ეკლაბრაკი დიდი ფართობია აუ ჩვენ ყოფდეს და ექსპერიმენტ ექსპერიმენტი სულ ყოფდეს და წესო შეგვიდა რამდენი ჰექტარი არის იქ არის ხმა ვერ სულ ალბათ ერთთან 1 ჰექტარი მაგრამ ჩვენ ხო პატარა 1 ჰექტარიც არა სადიროა ჩვენ ადი ამის ექსპერიმენტს ყოფნის სულ შეცვლას ესე რამდენი ხანი ხარ დაიწყოთ 2 წელი არის 33 წელი მე 33 წელი თუ უკვე რატო არ მომენ ტელევიზიაში არა აი ვამბობთ არა ისე აი პირველი არხი რაღაც ეს არა ნუ ყველაფერი პიარი ახლა ესეთი არა ვიცი ტელევიზია არ გვაქვს ჩვენ რომ და საკვად ბევრი მაყურებელი ყავს და ისეთი ამბები ამბობენ ვისალი ამ ტელეფონის ზარები და უამრავ ახლა სოფლიოში რა ესე მე ზუსტად იმას უნდა გადავიდე თან გადაცემას და ასულთან წავიყან აი აი თქვენ დღეს მე მოგეწეთ ციგნები ანუ კაპიაშვილი ეს არის იაკობ პაპიაშვილის ციგნი ამირანე ეს არის რომანი მეორე გამოცემა გახლავთ ამ რომანის ჩვენ ბატონო და როცა გადაშალაგე ბატონმა
თემონმა ციგნი წაიკითხა რომ ეს ამ ციგნის ასე ვთქვათ რედაქტორი გახლავთ ბატონ რევაზ მიშველაც და თქვა ჩემი მეგობარიაო ბატონო აქ და ბატონოს მიესწორნენ ცხედერთან და მიესწორნენ ბატონ იაკობ პაპიაშვილს ახლა ომის სიტუაცია არის იქ არის ახლა? კი, იქ ვსტანდება და გუშინ წინაც ჰქონდა საუბარი ტელეფონზე მასთან და ძალიან შეწუხებული და შეწუხებული ისნა გუნებრივია და იცით რომ დარწმების ქვეშ არის და მშვიდობას უსურებ ამ მეც გუშინ დამერეგდეს ისრაელიდან და უკანახე რა წამლები გამოიაპატიური ჭირდება სხვადასხვა ტრავმების დროს ხომარებიდან გამ ფსიქოლოგიური ტრავმებიდან გამ არა არა ფიზიკურ ტრავმებს. ან ფიზიკურ ტრავმებს. ეს ფსიქოლოგიას კი არის, მაგრამ ფსიქიკურ ტრავმებს. ეს ყოველ მეგობრები ჯერჯერობით კარგად არიან, ძალიან დიდი მოვლენები. ფიქაფთიაქები არის. უბრალოდ უკარნახე რა შემთხვევაში. ხოლმე ფიქაფთიაქები არის, კი ბატონო. და ქალბატონი წავიდა შეიძლება სამას და არის რამდენ გასმიუა ის სამი, მაგრამ დაეხმარება ხალხს. შეძავინა ისრო ბატონო იაკობ აქედან მოგესალმები ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩვენ დიდებული პიროვნება ხართ, ჩვენი ქვეყნის მეგობარი ხართ. ის კაცი ებრაელია, თავის ჩარტონებს, მაგრამ ქართველობს. აქედან აწასული. კი, ქუთაისთან აწასული 90 წლის მეორე ნახევარში და როგორც ქართველი მწერალი 20 წელი იყო წარდგენილი ნობელის პრემიას. ჯერჯერობით ვერ მიიღო, მაგრამ მეხუთე წარდგენილს მეხუთე მიიღებს. აი ციგნი, რომელიც ამირანი აგერ მეორე გამოცემა არის, შესანიშნავი ციგნი, როგორც მის ყველა ნაწარმოები არის ძალიან დიდი მწერალი. არის საუკეთესო პუბლიცისტი და ბევრი ისეთი, ასე ვთქვათ, მიღწევები აქვს ლიტერატურაში და სხვადასხვა დარგებში, რაც ბევრისთვის საოცნებო იქნება და მოგესალმებით ბატონო იაკობ და დიდხანს ცოცხლობ და გამწელება და გაძლიერებას გისურვებთ თქვენ და თქვენს ებრაელ ხალხსაც. მე მინდა ძირფასო მეგობრებო, მადლობა გაგიხსენოთ გამოდელისათვის, დაამთავრო ჩვენი გადაცემა და ხვალდელ გადაცემაში მოგვიწევთ ბატონი თემური ჩვენთან ერთად. ხოლე, მომესალმა. და მოახერხეთ. არა, ხოლე ლექცია. არა, მოახერხეთ, ყველა ფერს მოახერხეთ. მინდა დავიშვიდოთ, რომ კარგად ზანდებოდეთ, მომორჩი ფოდრამდე. ახლა ის. გადაწყვეტილი, ნახავთ ის, ველოდები თქვენ სარეჩს. აჰა. აგებთ ზანდებოდეთ.